დღეს ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე დამატებითი სატრანსპორტო დერეფნის ამოქმედება შედის მხოლოდ რუსეთის ინტერესებში, შედის პუტინის ტერორისტული რეჟიმის ინტერესებში, გამომდინარე იქიდან, რომ მას შემდეგ, რაც რუსეთს დაუწესდა დასავლური სანქციები, რუსეთმა მესამე ქვეყნების გამოყენებით, ეგრეთ წოდებული პარალელური იმპორტის სქემით, დაიწყო ყველა სანქცირებული პროდუქციის შეტანა რუსეთის ბაზარზე. მათ შორის გამოყენებულია საქართველო, სომხეთი, ყირგიზეთი, ყაზახეთი და საქართველოს სატრანსპორტო დერეფნით ლარსის გამშვები პუნქტით გამტარუნარიანობა ტვირთების არის შეზღუდული. განსაკუთრებით მაშინ, როცა ადგილი აქვს უამინდობას, უხნალექს და ზამთრის პერიოდში სამჯერ ეცემა გამტარუნარიანობის კოეფიციენტი. აქედან გამომდინარე, რუსებს აქვს ამოცანა, რომ დამატებითი სატრანსპორტო დერეფნები აამოქმედოს საქართველოსთან ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობების გასაღრმავებლად, რომ საქართველო იქნას გამოყენებული დასავლური სანქციებისგან თავის ასარიდებლად. ეს არ შედის საქართველოს ინტერესებში. არ შედის არც პოლიტიკურ ინტერესებში და არ შედის არც ეკონომიკურ ინტერესებში. ჩვენ ამით უფრო მეტად დავკარგავთ ტვირთებს საქართველოს საზღვაო პორტებში, როგორც ფოთის პორტში, ასევე ბათუმის პორტში, და ტვირთები, რომლებიც დღეს პოტენციურად სომხეთიდან, კავკასიის რეგიონიდან საქართველოს პორტების გამოყენებით გადაიზიდება ევროპის მიმართულებით, შესაძლოა აღნიშნული სატრანსპორტო დერეფნის ამოქმედების შემდეგ ამ ტვირთებმა გადაინაცვლოს რუსეთზე გამავალი სატრანსპორტო დერეფნის მიმართულებით: რუსეთი, ბელორუსი, პოლონეთი და დანარჩენი ევროპა. აქედან გამომდინარე, არც ერთი ინტერესი დღეს საქართველოსი ამ გადაწყვეტილების უკან არ დგას. და ის ფაქტი, რომ ხელისუფლება ამ საკითხთან დაკავშირებით დუმს და გავრცელებული ინფორმაციით მიმდინარეობს კონკრეტული სამუშაოები, ინფრასტრუქტურის შექმნა, განვითარება ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე, კიდევ უფრო აღრმავებს იმ ეჭვს, რომ არსებობს საქართველოს არაფორმალურ მმართველს, ბიძინა ივანიშვილს და მის ოლიგარქიულ კლანსა და რუსეთის პუტინის ტერორისტული რეჟიმის შორის ფარული მოლაპარაკებები აღნიშნულ სატრანსპორტო დერეფანთან დაკავშირებით. ეს არის საკითხი, რომელიც მნიშვნელოვან ზიანს მიაყენებს საქართველოს ეროვნულ ინტერესებს, საქართველოს სახელმწიფოებრივ ინტერესებს და საქართველოს ეკონომიკურ ინტერესებს, რაც აისახება თითოეული ადამიანის კეთილდღეობაზე და მის ყოველდღიურ ყოფაზე. ჩვენ ვართ საფრთხის წინაშე, რომ აღმოჩნდეთ იმ დიდი რკინის ფარდის მიღმა, რომელიც აღმოჩნდა დღეს რუსეთი, და სწორედ საერთაშორისო იზოლაციიდან გამომდინარე, ის დღეს ცდილობს, რომ ჩაითრიო სხვა მესამე ქვეყნები იმ პრობლემებში, რა პრობლემებში იმყოფება თავად რუსეთი და პუტინის ტერორისტული რეჟიმი.